თელავის რეაბილიტაციაზე დასაქმებული მუშები ხელფასების გაცემას ითხოვენ. მათი განცხადებით სამშენებლო კომპანია არტესს 7 თვის სახელფასო დავალიანება აქვს. მათივე თქმით სარეაბილიტაციო სამუშაოებზე ზოგჯერ ღამითაც ამუშავებდნენ, თუმცა არაერთი მოთხოვნის მიუხედავად ხელფასები ამ დრომდე არ მიუღიათ. ისინი თავს დაზარალებულად მიიჩნევენ და პრობლემით დაინტერესებას ხელისუფლებას თხოვენ. ნახეთ თამარ მოდებაძის სიუჟეტი. თბილისში იყო ზოგი სადიმო ზოგი ბათუმშია წასული და ახლა ამადურად 7-6 ველოდებით ხელფასს არ შემოუცია. თელავის რეაბილიტაციაზე დასაქმებული მუშები ისტორიული მუზეუმის ეზოში სახელფასო დავალიანების მოთხოვნით შეიკრიბნენ. მათი განცხადებით სამუშაოებს კომპანია არტესის შვილობილი ფირმის კაპაროლის დავალებით ასრულებდნენ. სახელფასო სარგო კი არტესისგან უნდა მიიღოთ. ისტორიან დაიწყეთ მუშაობა კაპაროლის ფირმაში. შეღებაზე და გალაკვაზე. 6 თვია ხელფასი არ აგვიღია და რა ვის მიუმართოთ რა გავაკეთოთ აზი არა ვარ. ყველა გვეუნება რომ დღეს ხვალ დღეს ხვალეო და 6 თვე გავიდა 7 თვე გავიდა და როგორც ცნობილია ჩემთვის ფირმა არტესს უნდა დაერიცხა ფული და იმ პრარაბებია თუ ბრიგადირები ხია იმ ორ პიროვნებას მიზდა ჩაკვეტაძეს და დიტო გოგიძეს უნდა მოეცა ჩემთვის ის ხელფასი. ამდენი მთელი ზამთარი ესე ხელფასის გარეშე და რა ვიცი სად ჩამოთვალო რამდენი პრობლემები გადავიტანე ამ ხელფასის ლოდინში. მუშების თქმით მათ ბრიგადაში დაახლოებით 15-მდე ადამიანი იყო დასაქმებული. ისინი თავს დაზარალებულად მიიჩნევენ და პრობლემით დაინტერესებას ხელისუფლებას თხოვენ. მე რო ვრეკავ ნომერი ვიცით რა იმის კაპაროლის ფირმის მე რო ვრეკავთ ესე გვეუბნებიან ამ კვირაში დაირიცხება, ამ 5 დღეში იქნება, 4 დღეში იქნება, ხან თვის ბოლოს გვეუბნებიან. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომპანია არტესის თელავის წარმომადგენლობამ კომენტარი არ გააკეთა. ცენტრალურ ოფისში კი ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. თელავის რეაბილიტაციაზე დასაქმებული მუშების თქმით სახელფასო დავალიანების მოთხოვნით მათ რამდენიმე თვის განმავლობაში ფირმა არტესს არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. თელავის განვითარების პროექტის განხორციელება მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად სოფლიო ბანკის დაფინანსებით 2012 წლის მარტში დაიწყო. სარეაბილიტაციო სამუშაოებზე 66 მილიონ 51 193 ლარი იყო გათვალისწინებული.